წლინახევრის დათა სიცოცხლის დღეები დათვლილია. მეოთხე სტადიის ავთვისებიანი სიმსივნე და მეტასტაზები ცოცხლად ჯამს ბავს. 15 დღის იყო, როდესაც გლაუკომას დიაგნოზი დაუსვეს საქართველოში. მოგვიანებით საზღვარგარეთ კვლევის შედეგად დადგინდა, რომ თურმე ბავს გლაუკომა კი არა, ავთვისებიანი სიმსივნის მეოთხე სტადია ჰქონდა თვალის კაკრის უკან. მეტასტაზები ტვინზე გადავიდა. ბავშვი მხოლოდ 40 დღის იყო, როდესაც პირველი ოპერაცია გაუკეთდა თავზე, თუმცა სიმსივნის ბოლომდე ამოკვეთა ვერ მოხერხდა. 8 თვის დათას პაზაწინა ორგანიზმა ქიმიოთერაპიას გაუძლო. მეორე ოპერაციის დროს კი ტვინი ამოასუფთავეს სიმსივნისგან და სწორედ მაშინ ჩამოკრა უბედურების ზარმა. ოპერაციიდან 6 საათის შემდეგ ბავშვს გული გაუჩერდა და მხოლოდ 1 მილიმეტრია შორებდა სიკვდილთან. თუმცა უფალმა ნამდვილი სასწაული მოახდინა და გაჩერებული გული აუმუშავეს. სამწუხარო კი ისაა, რომ გულის გაჩერების პერიოდში ტვინს ჟანგბადი აღარ მიეწოდებოდა და შედეგად დათის ტვინი დაუსიანდა. 7 თვის განმავლობაში რეანიმაციულ განყოფილებაში იწვა. ახლა კი უგონო მდგომარეობაში სახლში ხავს საბრალო დედას. ვერაფერს ხედავს, არაფერზე რეაგირებს. მხოლოდ გაუსაცლის ტკივილს ხსნობს მისი პასაწინა სხეული, თავი, თვალები. დათა სასწრაფოდ ესაჭიროება თავისთვისი ახალი გამოკვლევა. საბრალო დედას კი შესაძლებლობა არ აქვს. გამოკვლევის გარეშე კი შესაბამისი მკურნალობა ვერ დაენიშნება ბავშვს. ალბათ ხვდებით, რომ ყოველი მომდევნო წუთი საბრალო ბიჭუნას სულ უფრო მეტად დაახლოვებს სიკვდილთან. ვიჩქაროთ, სანამ ბავშვის გული ჯერ ისევ ფეთქავს, თორემ შესაძლოა ხვალდილით უკვე გაციებული დაგხვდეს ამ ანგელოზის პაწაწინა ნატანჯის სხეული. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.